მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვამღებთ ვიდეოს FIFA-ს და დღეს ვითამაშებთ ბევრ თამაშს სხვადასხვანაირს. მეგობრებო, და ლა ლიგას ვითამაშებთ და რა თქმა უნდა ვინ ვარ რეალი. რეალი ვარ და იმედია მოვიგებ და გთხოვთ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ამით და მადლობა უკვე 33 მომწერზე ვარ. 30 არა, უფრო სწორედ მე 30 თქვი თუ 33. 33 გამომწერზე ვარ. მეგობრებო, ეხლა რეალი რეალზე. აბა დაიწყო, იწყება ნეტა ვინ მოიგებს. რეალი ერთული. კაი, ჩვენ არ ვიწყებთ. ასე ანუ მეგობრებო, გთხოვთ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან გთხოვთ, ძალიან მჭირდება აქტივი. მოკლე ვიდეოებში ძალიან დიდი აქტივია და გრძელში არა. არც თუ ისე დიდია, ანუ ცოტა კი. მაგრამ ანუ ნახვებიც ცოტა და ლაიქებიც. ლაიქებში ოცნებავ ბევრი კი გვაქვს ხოლმე. კაი ეს. აი მე არ დავართხა, მეგობრებო. მეგობრებო, ეს ხმა შემშენეთ. რტყმა რა სახიფაზე რტყმა. მეგობრებო, ვინისიუსი ავტო თამაში და ჯარი მინდა რამის გავიტანე, სახიფათო დარტყმა იყოს საკმაოდ. მოდი კერინ სადავიჭერე ბელინგემი, მბაპე, როდრიგო. და არ გამივიდის. არა. ჩუამენი აიღო. კურტუამ რა ბურთი აიღო თან ორი. პირველი კურტუამ პირველი ბურთი უფრო კარგად აიღო ვიდრე მეორე. მეორე არც თუ ისე კარგ ანუ ნელი დარტყმა იყო. მბაპე. მბაპე. რა ცოტა მაკლდა. ვინისიუსს გაცდა ბურთი. აი ვალვერდე. მბაპეს ვერ მიწვდა ბელინგემი. არა. მეგობრებო, პასი მივცეთ რუდი ვალვერდე. მბაპე, მბაპე. ჩუამენი, არა, ჩუამენმა ვერ მიიღო ბურთი. არა, ვინისიუსი მორბე და კურტუა მიდი, არა. მეგობრებო, არავინ არ მიწერს და ეს ხმარში. მეგობრებო, კურტუა, მეგობრებო, ეგ ჩემი დაიყო, არაფერი. მე მგონი კარგად არ ისმის, მაგრამ სულ რომ ვამბობ, ეს არ შეიმჩნიოთ, არ ისმის ხოლმე ვის მივეცი? რუდი მივეცი. აი ვალვერდე, ჩუამენმა ვაფშე არც ჰქონდა ჩუამენს ბურთი და რა ვქენი მეგობრებო, ჩემნაირად მოვიდა პასი მე მომცა როდრიგო, ვინისიუსი, ჩუამენი, მბაპე, ეს არაფერი იყო მეგობრებო. კარგი. რუდი, არა, ვერ მიიღო რუდი. ჩუამენი იმათკენ, კარვახალმა რა კარგია. მბაპე, მიდი. დარტყმა, რა კაი გოლი იყო. მესი. თავი რაღაც ვერ გაიქცა თითქოს. აუ მარჯვენაც გაიტანა. ცოტა კარგად ვერ გამოჩნდა ისე დარტყა. კაი, როდრიგომ ვერ მიიღო, ცოტა გაჭედა. ბელინგემი, ასე ვალვერდე, მბაპე, როდრიგო, მბაპე ისევ, ვალვერდე, ეხა ვერ დავარტყე. მეგობრებო, მბაპე აქეთ იმათთან როდრიგოს აქვს ახლა ბურთი. არა. რა მარტივად გავუშვი ეს. კაი პასი? ვაიმე, კაი პასი კი არა, რა რაღაცა. რა კაი ბას ვინისიუსი. ვინისიუსი, ანუ ვერ თამაშობს კარგად. აუ რა ხდება რა, არ მინდა წავაგო პირველივე არა ეს. ცოტა ვითამაშე, მეგობრებო, ცოტათი ჭედავს, ცოტათი. ჩუამენი ძლივს მიიღო ბურთი ჩუამენმა. აუ რა. ცოტა ვინისიუსი ამ შემთხვევა აღარ უნდა გავატანო. მაინც აი პასი მბაპე, ვინისიუსი. ასე, როდრიგო. აუ რა ხდება დღეს? აუ მეგობრებო, არც ისე კაი მომენტი იყო, იმიტომ ანუ გაჭედა და მბაპეს ჰქონდა, მაგრამ დაუსწინა და მე მეგონა პენალტი იყო, მაგრამ არა. კარგი. მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ და და რა, არ ვიცი აქ. და აუ რატო ამოსულდა? კაი, მბაპე მიყბის. მეგობრებო, კუთხურია. მაინც არ გვაჩვენა თვითონ. ჩუამენი, როდრიგო. მოდი რა. როდრიგო ერთი გოლი მაინც გავიტანოთ. აი 1-0-ია, შანსი მაქვს კიდევ ჯერ მე 10 წუთია. აი. ოხ, რა დაარტყა ჩემი. ვიცი ეგ როგორ დაარტყა ეგრე ძლიერად. ანუ იქით გაწია რა. დარტყმა აი მარჯვნივ გაწია. ეს ხმა არ შემჩენდოთ, არ ვიცი თუ ისმის ეს ხმები. ეს ვალვერდე. ვინისიუსი. აუ ეს ჯვარი მარა რეებზე მინიშნავს. მიდი ხო კუთხურიც ვერა. ვალვერდე. ახ ვინისიუსი. აუ რა მჭირს? ვინისიუსი, მბაპე, როდრიგო. უნდა გავიტანო ერთი გოლი და თქვენ გამომიწერეთ გთხოვთ. Yes, ვინისიუსი. ძალიან კარგი გოლი. ძალიან კარგი გოლი გავიტანე ვინისიუსი კი არა, ვინისიუსით. აუ რა იყო რა სტრიალებს? ბელინგემით გოლი არ გამიტანია საერთოდ. ანუ კაი როდრიგო მათკენ აუ კიდე არ გამიტანს როდრიგო. უფ რამის ძალიან ცოტა. დავინახე რას და მე არ მაქვს ეგ რომ დავწერო, ანუ სხვა სტიკერები მაქვს, თორე დავწერდი. მეგობრებო, ენრიკე და კამავინგა შემოვიყვანე. აი, ენრიკე, იმედია ენრიკით გავიტან გოლს. არაერთხელ ბევრჯერ შემომიყვანია და გოლები აი ერთ თამაშში ძალიან ბევრი გავუტანია. კამავინგა, ენრიკე. ახ. რა მომივიდა ახლა? ვერ გავძვერი. როდრიგო კარგად მირბის. აუ, რას მაფინდავებს? აუ, კამავინგა კარგად ჩაუწვა. ჩაუბატკატა. როდრიგო. აი პასი. ენრიკე. როდრიგო. ვახ, უკვე ვერ ვთქვი. აუ, უნდა გავასწროთ. ენრიკე. არა, ძელ გოლი პროსტა უბრალოდ ვერ შეითვალა. თან რომ ჩათვლილიყო, არ ვიცი, ანუ თუ გავიტანე და მე კარი არ გადახტა. სულ ვერ შემჩნიათ. ძალიან ბევრჯერ ვამბობ, ყოველ იმ ვიდეოს გადაღებაზე ვამბობ. ოღონდ რა ქვია, გრძელ ვიდეოს როცა ვიღებ, აუ რა კარგად გავუძვერე. აი ვინი სივსი უბრალოდ, აი ძალიან მაგარია. ორივე გოლი ვინისიუსით, ენდრიკიც მაგარია. რა მაგრა მოვატყუა და მერე ნუ მარჯვენა ცაცია ენდრიკი, მე მგონი ხო ცაცია. აუ ამანც ენდრიკი შემოიყვანა. ცაცია. და მაგრამ აი ვინისიუსმა შეაგდო. და ვინისიუსი ნუ მარტო აი სულ არ თმევენ, მაგრამ გოლებს იტანს. არა. ჩუამენი. როდრიგო ძალიან მაფინტავს. სულ როდრიგოთი მაფინტავებს. სად გადავრჩი? კარვახალი ბელინგემ არა, მაგრამ მის საპასი დავკარგე. ვინისიუსი. ვინისიუსი ისევ. კამავინგათი უნდა ერთი გოლი მაინც უნდა შევაგდო, ანუ ვერ შევაგდებ. რა გაკეთა? ბელინგემი, ენდრიკი. არა, აი როდრიგო სულ არ თმევენ. ისე მბაპე ძალიან სწრაფიც არაა. ანუ ცოტა ადრე იყო ხოლმე რა ძალიან სწრაფი და ეხ ანუ ათრევდა და აი წინა თამაშზე რაღაც გოლი რო გაიტანა თითქოს ვერ გაასწრო. კარგით, ეს თამაში მოვიგეთ. მეგობრებო, ნახვამდის შემდეგ ვიდეოც მალე დაიდე.